ქალაქი ტორევიე ხამ. ხელი რომ მომწოდები და სამოდი რაბებზე ნადირობენ ახლა, იმდენია, იმდენია. თვითონ აი ეს, ანუ კლდეები რო არის ახლა წყლის პირას. ყველა მეორე ჭუჭრუტანაში დამალულები არიან და ხა ცდილობენ გამოიყვანონ. აი მე. ლამაზია ხო აქაურობა განსაკუთრებით საღამოს. Როცა ისეთი მხურვალე მზე უკვე გადასულია და ისეთი მშვიდია და რა ვიცი. ზოგი ყველა ტიპის დამსვენებელზე შეიძლება მოერგოს. იქით არის ქვიშა, როგორც ხელოვნურად დაყლილი, ასევე ბუნებრივი, არის ესეთი რაღაცა კლდეანი ნაპირებიც, ვისაც დაივინგით უნდა დაკავდეს, იმისთვისაც იდეალურია. Ხოდა ძალიან სასიამოვნო სანაპირო ზოლი აქვს ფაქტიურად, საინტერესო ხო? იქით პორტია. წამოგავაგზავნოთ პორტს. წამოგავაგზავნოთ პორტესკენ. შავი ბაზარი აქვს. ცუმად ყიდიან და მქონი ცოტა იაბად. Სავსეა ხო აქაურობა? ასე იგი ნელა ნელა მითებს ვარ ღვევთ. გუშინ გვეგონა რომ ეს იყო ყველაზე მიძინებული ქალაქი სადაც ყოფილვართ. იმიტომ რომ აპარტამენტი ისეთ ადგილას გვაქვს დაქირავებული, სადაც რავი 80 წლის ზემოთ ადამიანები არიან მხოლოდ. მეტად თემოს დღეს დილას შუა დღეს გავრბოდით იქიდან, ისე აღარ გვიდა არაფერი, მიდივართ უკანო, მაგრამ მერე ცოტა გავიხედეთ, ცოტა გამოვიხედეთ და აღმოაჩინეთ, რომ თურმე აქაც დუღი ცხოვრება და ცოტა ლამაზი კი არა და ძალიან ლამაზიც არის. Electro, aparte, ეს იგი სანაპირო, რომელიც გამოვიარეთ, არის Playa de Cura, ესე ქვია, ანუ Cura, ანუ სახელი არის სანაპიროსი, Playa არის სანაპირო და ნიშნავს კურის სანაპიროს, ანუ Playa de Cura, იმედია სწორად ვაბობ, თუ არა და ნუ არც იგარ არის პრობლემა ახლა მაგაზე. და აი ამ Playa de Curasა და პორტის ტერიტორიაზე, აქ ესე თავს იყრის აბსოლუტურად ყველაფერი და არის ძალიან ისეთი საკმაოდ დიდი ხალხმრავლობა. არის აი ესეთი, რა ვიცი, ხელნაკეთი რაღაცა პატარა ბაზრობები და საბავშვო გასართობი ცენტრები, კიდე საქანელები და სასრელოები და ასე შემდეგ. ახლა თემოდადემე დავკარგე და უნდა ვიპოვოთ. კაი საკიჟეთია ფაქტიურად. საიწავდნენ? აი ესეთი ძალიან დიდი ბილიკი შედის ზღვაში. და აი ეს ბილიკი შედის აი ზღვაში, სადღაც თუ არ ცდები კილომეტრი და ნახევარი უნდა იყოს, აი ესე მიუყვება, სასერნო ბილიკია. და აი ესეც ჩვენი პორტი. აი რამ სიგრძეზე მიდის და შედის ზღვის სიღრმეში. და მოგწონს აქაურობა? ვაუ!
მოკლედ ესეთ პატარა ასაკის ბავშვებისთვისაც კი მოიძებნება ამ ქალაქში გასართობი. Ანუ ზღვის სიღრმეში შევდივართ ახლა ჩვენ, აი ამ ბილიკით წეღან რაც განახეთ სურათზე. მოკლედ, წავედით ახლა ჩვენ, დემეტრეს შევიყვანეთ შიგნით და ცოტათი გავამხიარულეთ, თორე აშკარად მოიწყინა ბავშვმა. Კაი, აი ეს ტურისტულ ბაზრობაზე აღმოჩდით ახლა, რამის ცუდი სიტყვა ვთქვი, სლენგი უბრალოდ. აი რომ ხელა. დემე. რა მოგეწონა დემ? გემები ხო? Amat. Მოკლედ, რეკომენდაციას ვაძლევთ ხო ამ ქალაქს ჩამოსასვლელად? ხო. აშკარად გაძლევთ ამ ქალაქს, ეს სტუმრეთ აშკარად, დავეჭო. ხო, ყველა კატეგორიაზეა გათვლილი აბსოლუტურად. ცოტა შორია. ის მარტო პენსიონერების იყო ქალაქები, რომელიც მარტო ტურისტული იყო. აქ დასვენება შეიძლება, გაჩერება შეიძლება, ცხოვრება შეიძლება და ექშენი და რაღაცებიც არის. ხო, და ბევრი საინტერესო ნახაობებია, ტორევი ახას გარშემო და ხვალიდან ვიწყებთ ამ ქალაქის გარშემო უკვე ტრიალს და ბევრი საინტერესო ადგილის მონახულებას. ხვალე მივემგზავრებით კარტახენაში და მურსიაში, ეს ორი ქალაქი იქნება ხვალე ჩვენი გეგმა. ასე რომ დროებით. ხო, აუცილებლად დალაშქეთ ჩემი ვიდეოები და გახდით ჩემი არქივის გამომწერი. სულ რაღაცა ძალიან ცოტა დამჩა იმისთვის, რომ შევძლო ლაივების ჩართვა.